2019 წლიდან დაიწყება ორწლიანი პროექტი სასწავლო დაწესებულებებში და უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში სამეცნიერო სტრუქტურების განვითარების შესახებ და ამ პროექტის ფარგლებში დღეს ხელი მოეწერა საპარტნიორო ხელშეკრულებებს. პროექტი ემსახურება სამეცნიერო სტრუქტურების განვითარებას, კოლაბორაცია სამეცნიერო პროექტების მოპოვების თვალსაზრისით, მთლიანად მართვა სამეცნიერო მუშაობისა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში. დღეს ჩვენ ვიმყოფებით გახსნის ცერემონიალზე დიდი პროექტის, რომელიც არის ინსტიტუციური განვითარების პროექტი და განსაკუთრებით ხაზის გასასმელია, რომ ეს არის ეგეთ წოდების structural project, სტრუქტურული პროექტი, რაც ნიშნავს, რომ ეს არის ეროვნული პროექტი და ამ პროექტში მონაწილეობს განათლების სამინისტრო აკრედიტაციის ცენტრთან ერთად. ანუ ეს პროექტი, ამ პროექტის განხორციელება არის ეროვნულ ინტერესებში და ჩვენი უნივერსიტეტი 10 ქართულ უნივერსიტეტთან ერთად არის ერთ-ერთი პარტნიორი. ეს პროექტი შესაძლებლობას იძლევა, რომ შეიქმნას მართვის ერთიანი სისტემა, რითაც ჩვენს მეცნიერებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ თავისი სამუშაოს დაგეგმარება, ასევე სამუშაოს შესრულება, შედეგებით, ასე შემდეგ შეიტანონ ყველაფერი ამ ერთიან სისტემაში. სისტემა საშუალებას მისცემს მათ, რომ მოხდეს კვლევების და სამეცნიერო მიზნების გაზიარება თვითონ ქვეყნის შიგნით უნივერსიტეტებს შორის, ასევე საზღვარგარეთ პარტნიორ უნივერსიტეტებთან.